ბუჩქნარი ვიყავი. აუ მე იცი რა ისა. გუშინ ხო ციო და საშა. თქვენი აზრით ქართულში რა თქვენ ეს მზე თქვენი აზრით რა მოგივიდიოდა და ეს 5 საათზე დამეძინა. უღმერთო. ო ცუდი სიტყვა. ცუდი სიტყვა რა. რო აღებინა. იქ ვინ არის? არა. აუ ვერ მოვასწარი გადაღება. გადაღება ვერ მოვასწარი. ასეთი მაგარი იქნებოდა. შენ რა გინდა მანდ? სადაა? თქვენი აზრით რამ გოგოებო, თქვენი აზრით რამდენი ქულა თქვენი აზრით რამდენი ქულა მიიღეთ ქართულში? მე არ ვიცი. ჩემი აზრით ხუთიანი ან ექვსიანი. უნდა დაგეთქვე. მე 10 ან 9. მე როგორ ვაკეთებ? მე ან 7, მთლიანობაში მე ან 2 ან 2. მე მგონი ან 7 ან 6. მე 8 9. მე 9. მე 8 7. ეს ლექსი. ლექსი ვისწავლე მეც ვისწავლე, აი 15 წუთში, 15 წუთში ვისწავლე ეს ლექსი, 15 წუთში. წარმოიდგინეთ. მე ხუთ წუთში ვისწავლე. აუ, რეკორდი. მე ორ წუთში. აა, ნია ორ წუთში, ნია ორ წუთში იქნა. ნია ორ წუთში ისწავლა ლექსი, ღმერთო ჩემო. შენ ისა ლოსად ვლაკი ბლოკი და რა მოგივიდა? რა? ლოსად ვლაკი ბლოკი. ეგ რა არის? ვერ გავიგე. პატარა ლაკი ბლოკები არა. ნუ შემასწავლა, იქნებოდა არა. ა მაგარია რომ ორ წუთში ისწავლე გოგო, ორ წუთში ისწავლე. მე 30 წამში ვისწავლე. გოგო, რისი გჯერა? ნინო 30 წამში როგორ ისწავლიდა? წაკითხვასაც ვერ მოასწრებდა 30 წამში. მე საერთოდ ფლაშში ვიტკითხულობ. ანგლიაში ვიკითხულობ, ხო იცი შენ? ამ სკოლას ახლა 2 საათში გარემონტებები. ლოტო. აა გარემონტება. ახალი აქანდი რა მაგრად გამოიყურება. რა ლამაზი სკოლა გვაქვს. აი ამ ეს ძაღლი. ეს ძაღლი. არა, ერეკლე კი არა, სკოლა. ძალიან მაგარი სკოლა. გავიხედე რა, მე ხის გვერდზე და ფაროსანა მიდის და მიყურებს. ფაროსანა? მიყურებს. მე მგონი ფაროსანა, მე მგონი ერთი წუთით, ერთი ფარო ძალიანო. და ბუზი მოდი ცოლად გამომყევიო. მერე წავიდა და კიდე გოგოებო, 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 იცით? არა. მე გუშინ დამესიზმრა, მე ხომ მყავს ახალი ქრაში. მე დამესიზმრა, რომ დაქორწინდით. არა. მე აუ ნიტო! მე დამესიზმრა, რომ აუ ნია! მე დამესიზმრა, რომ ნუ ჩვენ სამსახიობო კურსებზე გვაქვს ასეთი ტრადიცია. არა. ყოველ წელს ჩვენ ვთამაშობთ სიკრეტ სანტას და მე დამესიზმრა, რომ მე ამომივიდა ჩემი ქრაშის სახელგვარი. და შენ ამოვიდი იმას და გაჩუქა კალეცო და ცოლად გამომყევიო. ნუ ეს მართალი იყო, რომ მე ნუ ეს მართალი იყო, რომ მე რომ იმასაც ამოვიდა ჩემი სახელი, მაგრამ მაგრამ არ დაქორწინდით. მაგრამ შეყვარებულები გავხდით. ვაიმე დედა. უაი, всё, მარშრუტკაში მივდივარ.. ეგრე. ვირავი შენი სიზმრები გადავმატრი. დამიმატე. გადი რა. გოგოებო, ყველაზე უკან დავჯდეთ, მანდ ყველაზე საინტერესო ხდება ყოველთვის. ნელა, ნინო. უი, თავი გავიგრე. ანა, მოდი აქა. არ მინდა. მოდი არ მინდა. მოდი. მოდი. რატომ? აუ, უკან წავა, ნატო უკან წავა, აი, კარგი რაღაცაა. ნიკუშ. ნიკუშ. აი, მე ვდივარ ძმაო. ნინო, შენ იცი რომ YouTube-ში ხარ?.